ჩვენთან დღემდე არ ჩამოყალიბდა არც ერთი მოდელი კულტურის დაფინანსების. სამი მოდელია მსოფლიოში სულ. ვერც ერთ მოდელს ვერც გადმოვიღეთ, ვერც საკუთარი ვერ შევქმნით და ვერც შევქმნით. არ მოვინდებით. იცით რა არის? ჩვენ მოვინდებით. ვერ გავერთიანდით. მოდით პირდაპირ ვთქვათ. ვერ გავერთიანდით კინოს, თეატრის, ხელოვნების წარმომადგენლები, რომ გვეთქვა, რომ არ შეიძლება 0.7% ფინანსდებოდეს კულტურა, როდესაც ევროპის ყველა ქვეყანაში ეს მაჩვენებელი 2-დან 3%-ამდეა. ჩვენ ხო არ ვლაპარაკობთ აბსოლუტურ თანხაზე, ასე ვთქვათ, აი მილიარდი მოგვეცი. ჩვენ ვამბობთ, რომ მწირი ბიუჯეტის მწირი როა ის ნაწილი, მაგრამ ის პროცენტი მოგვეცით. რომ ესეთი პარადოქსი არ ხდებოდეს, რაც კინოს დაფინანსების შემთხვევაშია. გაწყვეტინებ, საბჭოთა კავშირი აფინანსებდა, ჯერ სტალინის დროს აფინანსებდა კულტურას 15%-ით. 15%-ით საერთო ბიუჯეტის. იმიტომ იყო ამდენი ფილმს რო იღებდნენ და ამდენ სპექტაკლებს. მაგრამ მერე ჩამოვიდა 7-ამდე. 7% იყო საბჭოთა კავშირის დროს. არა, კულტურა და მეცნიერება ერთად. კულტურა და მეცნიერება და განათლება. კი ბატონო, 15% ეს არ არის ბევრი. განათლებაში რო ჩადებდა იმაში მეცნიერებაში და კულტურაში და კულტურა იმიტომ იყო რომ არისო პრობლემა ასე ვთქვათ ფილმის გადაღების სპექტაკლის დადგმის კი სირთულეები იყო ცენზურული იდეოლოგიური იმპერიული ასე ვთქვათ ველიკადერჟავნიკული მაგრამ ამას ებრძოდა ქართული სოციუმი ქართული სოციუმი ებრძოდა და ერთი გაერთიანებულები ვიყავით მაშინ ესე იგი ერთი ინტერია საჭირო ვიღაცა ერთი მტერი უნდა იყოს ჩვენი საერთო მტერი არის უნიჭობა. ამიტომ არის რომ იქნებ დაფიქრდეთ ჩვენ რაღაცნაირად გავერთიანდეთ კულტურის ხალხი და დავარწმუნოთ ეს დავრობა უნდა დაარწმუნო კაცო გეთანხმები შენი გაუტეხელობით შენი პრინციპებით შენი პროგრამებით ცალ-ცალკე რო ვართ იმას თავის სხვადასხვა და მარტი მე მაგალითად თეატრზე შემიძლია გითხრათ ყველა ფიქრობს და ბუნებრივია ეს ხელმძღვანელი როდესაც არის თავისი თეატრის პრობლემაზე. და სადა დედამიწაა განსხვავება სიტყვაზე რუსთაველის თეატრის პრობლემებსა და ახალციხის თეატრის პრობლემებს შორის. სხვადასხვა რამე აბსოლუტურად და ამ დროს აი მესხეთის თეატრმა 10 წლების მანძილზე დემოგრაფიული ვითარება შეცვალა მე ახალციხეში. უკეთესობისგან. უკეთესობისგან კი არა, მთლიანად შეცვალა. ანუ სომხური ენოვანი ქალაქი გახდა ქართულენოვანი და ის რომ ძალიან დიდ კატაკლიზმებს ავწდეთ იქ ეს იყო ორი ინსტიტუციის, უნივერსიტეტის და თეატრის დამსახურება. და იცით, ამის ანალიზო ვერ ახერხებენ პოლიტიკოსები, ეს ძალიან დასანანია. ამიტომ თუ არ გავერთიანდებით თქვენ თქვის არიყოთ და არ ჩამოვაყალიბებ ჯერ ჩვენ სათქმელს, არ მივმართავთ რომ ჩვენი ძალები გაერთიანდეს ტვინიერი მისა ოპოზიციაში ადამიანი თუ ხელისუფლებაში ხომ ხედავთ როგორი ცლება რა ყველაფერი. ეს ამოცანები უნდა იყოს ერთი სახელმწიფოებრივი და ეროვნული ამოცანა. იმიტომ რომ ყველა თაობას მოაქვს თავის პრობლემა. ყველა თაობა უნდა ადეკვატურად პასუხობდეს ამ გამოწვევას და უნდა მომავალი თაობები იყვნენ მზად ამისათვის. მაგრამ თუ თქვენ არ მიწკინოთ ჩემო მეგობარმა ფეხბურთელებმა, მაგრამ 265 მილიონი არ გმარა ფეხბურთის განვითარებისთვის. მაგრამ ქართული კინოსთვის დახარჯულ 8 მილიონთან შედარებით. ეს ხო არის სამარცხვინო. რომ იმ 8 მილიონსაც გვამადლიან. ხო და ეს არის, იცით რა არის? ეს ზოგადად იმ მესვეურთა დაბალი კულტურის მაჩვენებელია, რაზეც უნდა დავეხმაროთ და უნდა გასაგები გავხადოთ, რომ შევდივართ ევროკავშირში. აი მოდელები. აი როგორ 60% ხარჯავდა თქვენ ბრძანეთ საბჭოთა კავშირი. 60% ხარჯავდა იაპონია განათლებაზე და კულტურაზე ატომური ბომბის დაბომბვის შემდეგ. რას აბარა 60% ანუ ძირითადი მთავარი მიმართა სწორედ არა ინფრასტრუქტურაზე არამედ ადამიანურ რესურსზე რომელიც მე შექმნილა სახელმწიფოს გერმანიაშიც უპრეცედენტო რაღაც მოხდა ამ თვალსაზრისით მათ ეკონომიკაში კი არ ჩადეს ფული არამედ იმ ადამიანებში ვინც შემდგომ ეკონომიკას ქმნიდა ამისთვის გჭირდება კრეატიული მოაზროვნე თავისუფლად ასე ვთქვათ და გასაკვირველია ეროვნული ღირებულებების და ფასეულობების მატარებელი ადამიანი რა ჩვენთან დღეს უკვე უხერხულიც კი ამ თემაზე ლაპარაკობთ დედათ გაჟღენთილია ამ პროვინციალიზმით ხაზოს მიხა წერეთელი წერდა თავის ერი და კაცობრიობა წინვალე ნაწარმოები სადაც ამბობდა რომ ყველა ასე ვთქვათ სოციალისტი იმ პერიოდის
იბრძოდაო და უშად რუსები იბრძოდნენო რუსული იმპერიისთვის, ბუნდისტები იბრძოდნენო ებრაული სახელმწიფო შექმნისთვის, გერმანელი მარტო ქართველები იბრძოდითო მსოფლიოში დემოკრატიის დამყარებისთვის და ზუსტად ეგრე. ის კი არა რომ დაუშვათ ჩვენი ძალიან კონკრეტული საქმე ვაკეთოთ. ყველა დაკავებული ვართ მსოფლიო გეოპოლიტიკაში. მსოფლიო უნდა გადაარჩინოს ქართველი გარეთა საქართველოში. ხო და ეს არის ჩვენი ძალა. ევროპაც ცოტა ამის. მსოფლიო უნდა გადა საფრთხე პრობლემებზე ფიქრობს ქართველი ახლა და ეს არის პრობლემებისგან რეალური პრობლემებისგან მოწყვეტა. ისინი ცხოვრობენ აი იმ ყოველდღიურობით რა გამოწვევების წინაშე დგანან და ჩვენ ვართ რეალურად აი რაღაც ისეთ ფანტომებში, რომელსაც ნუ ვებგძვით აი მე მამაკაცები ამბობდა, რომ ვქმრით ყალბ ასე ვთქვათ ხატებს და შემდგომ რეალურ სისხლს ვყრით ამ ხატებთან ბრძოლაში. მეგობრებო, მე ვარ ასე ვთქვათ, ვერ ვიტყვი შოკში, მაგრამ ძალიან მიხარია, რომ ასეთი ტექსტები მესმის, რომელიც არ არის საერთო ფრაზები ეს. ეს არის ძალიან კონკრეტული აზროვნება, ძალიან სერიოზული ქართველი მოღვაწისა, რომლის უკან მართლა ის ხალხი დგას, რომელიც ჩამოთვალეთ, რომელიც ზოგი წავიდა, ზოგი ხანში არის შესული, მაგრამ ძალიან ბევრი დაიბადება სწორედ ასეთი აზროვნებით და ჩვენ უნდა აქეთ წავიდეთ. აი იაპონია მას მერე რაც თავზე ორი ბომბი დაატყდა თავს ორი ატომის ბომბი ხიროსიმაში და ნაგასაკიში მას მერე იაპონიამ დიდი ასე ვთქვათ თანხები რესურსები ჩადო განათლებაში და დღევანდელი იაპონია არის უძლიერესი ქვეყანა. იმის მაგივრად რომ დაშლილიყო, გაუბედურებული იყო, გაპარტახებული იყო, მართლა გაპარტახებული იყო, ხო? კეთრი რენესანსი მოხდა იაპონიის. ეს იმას გარმოვა, პროცენტ ბომბი უნდა დააგდო თავზე. ბევრს ჩაარტყეს თავში და მთელი ქვეყნები გაანადგურეს, რომელიც ვერ დადგენ მერე ფეხზე, იმიტომ რომ არასწორი გზით განვითარდნენ. არ ჩადეს კულტურაში, ანუ მოსახლეობის გაზრდაში და მისთვის განათლების მიცემაში არ ჩადეს თანხები. ჰიროსიმას გადარჩენილი ხალხის თვალებში მოთმინებას და იმეც ვხედავდი. La douce apparente. ძველი სინაზე ეტყობოდა. Survivant provisoire de Hiroshima. რომელიც წუთი სოფლის უსამართლობამ ვერ გააქრო ბოლომდე. Que l'imagination d'habitude. მაინც იგრძნობოდა ჰიროსიმას ხალხში. Devant eux se ferme. თქვენი აზრი მინდა რომ გავაგრძელო. შეხედეთ ორმა დამარცხებულმა ქვეყანამ მეორე მსოფლიო ომში სწორედ ეროვნული ცნობიერების მთლიანობის ხარჯზე მოახერხა, რომ იაპონია თავის წესებს კარნახობს აზიურ ნაწილს და სამეზობლოს და გერმანია ევროპას. ანუ რეალურად ჯარის გარეშე. რას ჯარის გარეშე? იმიტომ რომ მათ მოახერხეს სწორედ ამის მობილიზება და არ დამოუწყდება ეს ფრაზა, რომ ბერლინში 10 მაისს მივიდნენ ბერლინის კომენდანტთან, რუს კომენდანტთან და უთხრეს, როდის მოგცემთ უფლებას დავიწყოთ ჩვენი შენობების, ასე ვთქვათ, დაშლა, რომ დავშალოთ და თავიდან დავიწყოთ. დაანგრეული ბერლინი. დაანგრეული ბერლინი. და იგივე მაგალითი, მე მახსოვს, შარშანწინი გახდეთ ისრაელში და ხოლონი არის ესეთი ქალაქი, რომელშიც ყველა უკლებლი, ყველა კულტურული დაწესებულება არის მხოლოდ ბავშვებისთვის და მოზარდებისთვის. და გვაჩვენეს სპექტაკლი, რომელსაც მითხეს, რომ აი ჩვენ ესეთი ეროვნული და პატრიოტულ თემებზე ვდგამთ სპექტაკლებს. და ეხლა ისრაელის მთელი ისტორია არის ბრძოლის ისტორია და წინააღმდეგობის ისტორია და ტკივილის და ველოდებოდი რაღაც ესეც და გვაჩვენეს სპექტაკლი აინშტაინის ბავშვობაზე. და მაგალითი იმის, რა შეუძლია ერთ ადამიანს გააკეთოს კაცობრიობისთვის. აი ეს არის აღზრდა და ეს არის სწორედ მაგალითი იმის და ჩვენ ეხლა როგორ გითხრათ, უკომპასო გემივით ვართ. იმიტომ რომ ჩვენ იმასაც მე ჯერა, რომ ჩვენ ევროკავშირში საბოლოო ჯამში შევავდით, ეს პროცესები მიდის. მაგრამ ჩვენ ახლავე უნდა ვფიქრობდეთ, რა გამოწვევების წინაშე დაგვაყენებს ევროკავშირში. ის არის რომებს შენ რასაკურველია ამაზე შენ არ აღვიზრდე. ამაზე ცირერები ძალიან დიდი პრობლემის წინაშე დადგნენ. კი. ვინ ფიქრობს ამაზე საზოგადოებაში?
და მე არ ფიქრობ რომ ეს ჩვენი ვალდებულებაა. ჩვენ უნდა ღიად ვსაუბრობდეთ იმ პრობლემებზე, რომელიც არსებობს. რომლის წინაშე დადგენ ძალიან დიდი ერები. ხა მართლა სერიოზულად ფიქრობთ იმას, რომ ბრიტანეთი იმის გამო გამოვიდა ევროკავშირიდან, რომ ფინანსურად წამგებიანი იყო, რას კურელი არა. მის იდენტობას დაემუქრა საფრთხე. მართალია. რამდენად პრობლემური იქნება ეს ჩვენთვის, წარმოგიდგენიათ? პატარა, პატარა. რასაკვირველია. თუმცა ჩვენ გვაქვს ერთი ძალიან დიდი პლუსი, რასაც ქვია ჩვენი ანბანი, რასაც ქვია ჩვენი 1000-ლუვანი ისტორია. რომლის ჩანაცვლებად, მაგრამ ჩვენ ძალიან იოლად ვახერხებთ ხოლმე ასე ვთქვათ გადასვლას, აგაკი წერეთლის ღამურას იარიყოს, ასე ვთქვათ, სხვა გვინდა რომ სულ მუდმივად ეს ტენდენციებს ხო შეს ახალგაზრდებში აღიყო, აი მოდი გავდეს გერმანულ თეატრს. ხო. აი მოდი გავდეს ამას. იქ ეგრეა. და ამ დროს ხო, და ამ დროს ან დაუშვათ, დაუშვათ ისეთ კინოს, ან იმის სცენარს, ან ამ პოსტერს. ცენტი არ ვარ გახოლმე. ერთი მარტივი რაღაცის გამო ოთარ ჭილაძე ჰემინგუეის ნაბიჭვრებს ეძახდა ესეთ წერილებს და ყაზბეგის გზის გამგრძელებლები კი არ არიანო. ან არამედ აი ესეთი ეპიგონები, რომლებიც რეალურად მსოფლიოსთვის საინტერესო არ არის. ეხლა პროვინციალები თავი დავანებოთ ბატონობა და აი გოდერძის, რომელიც ასე გვიყვარს ორივე თქვენი ყოფილი სტუდენტი და დაუშვათ ჩვენი ასე ვთქვათ ყოველთვის საყვარელი. მასო იმაზე ეპიქრა, ვის დამსგავსებოდა მისი ფილმი და მისი კადრი, მისი თვითყოფადობიდან რა დარჩა. რაზე ლაპარაკობ? და ასევე არის, ხო, აი ყველაფერი რაც იყო დიდი და მნიშვნელოვანი, არამარტო კუთხეებში წავიდა, ანუ ვაჟა უბწყინვალესად წერს, ხო, ლიტერატურული ქართულით თავის პროზაულ ნაწარმოებებს. ხო, მაგრამ პოემებში ის იყენებს სწორედ შავ, ასე ვთქვათ, კილოს შავდიას. რო ალამაზებს. გასაკვირველია, ის ამ ხიბლს ინკრუსტაციებია თითქოს რაღაცა. გასაკვირველია. ეს არის რიტმი, ეს არის დასავლეთსაც კაცო და აღმოსავლეთსაც ის მოწონ შენში, რაც შენ შენია. გასაკვირველია. იმას იმისას რო არ გავს. თორე ხელად ხედავს პროვინციალი, ეს ჩემნაირად ღერის კაცო. გასაკვირველია. რაში მჭირდება ბიტლებს ბაძავს, ა ბიტლებს მოვისმენ, შეიძლება მოგა. კარლ ლინიკმა. ხო. ეს არის ცნობილი ამერიკელი, კი, იცნობს. ჩამოსული როლი. კი, კი, ნუ ათობით კი არა, ასობით სიმღერა იცის, როგორც მე ვიცი, ყველა ხმა. სამივე ხმა კარლ ლინიკი არის ახალგაზრდა კაცი, შესანიშნავი ამერიკელი წარმოშობის ეთნომუსიკოლოგია. ეთნომუსიკოლოგია და ჩამოვიდა საქართველოსში, აქ დაფუძნდა და მეუღლე ქართველი იყავს. მეუღლე ქართველი იყავს, შვილები ქართველი იყავს და რაც თავარია, ქართული სიმღერების შესწავლა დაიწყო და ამ სიმღერებს აცნობს სოფლიოს. წკუნოსი პიროვნება. და ძალიან ასე თქვა დიდი წარმატებები აქვს და ქართულ სიმღერებზე საერთოდ ეს არის აბსოლუტურად ფენომენალური. ქართული სიმღერა არის სასწაული და სოფლიოს აიდუმლო. თავისი მრავალხმიანობით, გინდა ერთხმიანობით, გინდა ორხმიანობით, რაღაც არაჩვეულებრივი რამე არის. ფოტოშოპს მინდა გითხრათ, რომ ხო და აი დავამთავრებ ლინიქს ახლა ბრძანეთ მაყურებლისთვის და მას უკითხეს თუ აი რას ფიქრობდა ის ქართულ ესტრადაზე, ასე ვთქვათ, ეს ხო. პროდასავლური მიმართულებებს ქართულ ესტრადაზე, ესეთი ოდნავ დამწეული ქართული თუ პასუხა. თუ რაშაულის პატრონი ტრეში ეძებდა პანტას. პანტას. ეს გაიტოვა ადამიანი რაშაულიგან. და ხო. რაშაული, თუ რაშაული, ანუ საუკეთესო. ვაშლიგან და მიდიხარ ტრეში და რაღაცა. სხვა ჩვენს იაპონელებმა ჩაატარეს 15-ოდე წლის წინათ ეს კვლევები არსებობს ქართულ სიმღერაზე, რასაც ბრძანეთ და მე ძალიან მახარებს, რომ ძალიან აი ადამიანებმა ვინც შექმნეს ჩვენთან, ასე ვთქვათ, ქართული სალოტბარო სკოლა. გომარ სიხარულიძე დაწყებული, ბატონ აზოგარ ქომაშვილი დამთავრებული. დღესაც ძალიან აქტიურად გრძელდება ეს და აღორძინება. აღორძინება დღეს არის ამის ამბავი. განამდვილები ძალიან დიდი. და ძალიან მინდა რომ ეს კვლევა გაგრძელდეს, იაპონელებმა ჩაატარეს კვლევა, როგორ მოქმედებს უჯრედულ დონეზე როგორც თერაპია ქართული სიმღერა. ანუ მეცნიერული კვლევა ჩატარდა, რას აკეთებს პოლიფონია. და მე აი შემიძლია ვთქვა, რომ აი კარლ როზენფელდი, რომელიც ვახსენე, როდესაც მოვასმენთ შეხარვენახი, ეს არის ადამიანი, რომელსაც მოვლილი აქვს მთელი მსოფლიო, პირდაპირ შემიძლია ვთქვა, მეუღლე არის ლინკოლნ ცენტრის მთავარი მხატვარი და ნუ აი ამ ასე ვთქვათ ამერიკული ხელოვნების ბომონტშია და მართლა ყველაფერია მისთვის უწდომა ყველაფერთან აქვს და მან მითხრა რომ მე ვარ ბედნიერი რომ ისე არ წავედი ამ ქვეყნიდან მარადისობაში რომ არ მომესმინა
ეს ყველაზე დიდი შთაბეჭდილება ხართ ჩემს ამას ამბობდა მე-20 საუკუნის უდიდესი კომპოზიტორი იგორ სტრავინსკი ცხადია და არა მხოლოდ რა კარგია რომ არ მოუკტიო ხო там чудат იყო მანამდე და ეს რა მოვისმინო მეცაც ვამბობ მეცაც ამბობდა როგორც ამბობენ პროტიენები რომ პირილიც დაუწყიო მე რაც მეგონაო რაც ნოვაცია გამოვახდო ეროსიაში თუნია 1000 წლის და გურული გლეხები მღეროდნენ ეს რომ მე მომესმინა ახალგაზრდობაშიო ან აღარ ვიქნებოდი კომპოზიტორიო ან სხვა მუსიკა კარგ მუსიკას დავწერდიო ამა გამოს გენიოსი კომპოზიტორი და განვითარება იცით ხალხური მუსიკის ფენომენი ხა ისევე როგორც მაგალითად აი იგივე კრიმანჭულის ხო გრუმის მე ჩემს ბოლო წლების აღმოჩენა იყო ეს მე ბატონ ანზოსაც კი სპეციალურად ვკითხე ის ერთნაირად არასოდეს არ იმღერა არასოდეს იმას ქმნის შემსრულებელი ანუ იმას ყოველ ეს არ არის ის რომ შექმენი და ჩაწერე და დატოვე ეს არის აი ფენომენალური მოვლენა ეს არის პოლიფონიური, ასე ვთქვათ, გიორგი გავალხმიანი ჯაზი. გაწყვეტინებთ, ერთხელ რაღაცას ვიწერდით ანზორის ხელმძღვანელობით გურულ სიმღერას და დისკის გამოშვება გვინდა საერთოდ ქართული ხალხური სიმღერების დისკები აღარ არის, ნუ ყოველ შემთხვევაში. ხო და მე იქ უნდა იყოს ყველაფერი ამ სიმღერაზე და მე ვთქვი ალბათ ნოტებიც, არავითარ შემთხვევაში. რატომ მე ვთქვი ნოტები? ნოტი თუ შექმენიო, ჩვენ აკანონებ ერთნაირ შესრულებასო. ყველა ქართული სიმღერა, განსაკუთრებით გურული, არის შემსრულებლის ორიგინალური და განუმეორებელი. ის ერთხელ სრულდება საერთოდ სამყაროში და ერთხელ რო ხაცამბეგურა, ყველა სხვადასხვანაირია. განსაკუთრებით ყიმანჭულიანი. აბსოლუტურად, აი სულ სხვა რომ შენ თუ ნოტებს ასე დააკანონებო ის უკვე ხდება კლავ ფაქტობრივად განვითარებას კლავ ამან ძალიან გამაკვირვა მე მაგრამ ახლა ვწუნდები რომ აბსოლუტურად სწორი აზროვნება რა ისევე როგორც თემები რომელიც მაგალითად იცით რა შეესაბამება სათქმელს ჩვენ ვერასოდეს ახალს ვერ ვიყავით ხო ხო მაგრამ ჩვენ ყველა თაობას თავის ენაზე უნდა ვესაუბროთ ხო როგორც ისტორია და ეს მაგალითად ბწკინვალით ესმოდოთ არა მარტო ჩვენს წინაპრებს, აი პარადოქსია, ხო? მაგრამ ქართულ ფილმში გადაღებული ორი ყველაზე ძვირადღირებული ფილმი მეორე მსოფლიო ომის დროს არის გადაღებული. ხო? გიორგი სააკაძე და ქეთო და კოტე. ქეთო და კოტე. ამიტომ ყველა საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყანას უჭრის და კულტურაში ფულს ვერ ჩავდებთ, ეს პროვინციალიზმის ნიშანია და არა ქვეყანაზე ზრუნვის. იმიტომ რომ შენ თუ ქართველს არ ასწავლი საკუთარ ისტორიას, ის ვერავით შენ ეკონომიკას არ განავითარებს. გიორგი, არაერთხელ მითქვია მე, მე კი არა ჩვენ, როდესაც თავრობაში 30 წელია დავდივართ თავრობაში, ყველა თავრობაში და ვეხვეწებით. თავრობაც გვეხვეწება. გვაცალეთ ცოტა ხანი. ავაშენო თქვენ ქვეყანა და ეხლა არ გვეკინოება, რა გვეკინოება ეხლა? ავაშენო ქვეყანა და მე ჩვენ აქედან მე ვერ აშენებ ქვეყანას. ვერ აშენებ. კინოსა და კულტურის გარეშე ვერ აშენებ ქვეყანას. იმიტომ რომ ის აყალიბებს ადამიანს უნდა აშენოს ეს ქვეყანა. ის აყალიბებს ამ სახელმწიფო ცნობიერებას, ეროვნულ ცნობიერებას, რის გარშემო წვთლიანდებით. მე ერთხელ მოვისმინე სულ ადრე 15-20 წლის წინ სულად შემთხვევით შევეხედა ერთ აუდიტორიაში და ერთი ახალგაზრდა კაცი მივხვდი რომ ეს არის გიორგი ერთი 15 წუთი ლაპარაკობდა თეატრზე და მე ხო თეატრალურ ინსტიტუტში ვსწავლობდი პირველი ორი კურსი და მე ასე ვთქვათ მე მთელი ცხოვრება თეატრით გატაცებული ვარ მაგრამ ესეთი ანალიზი იმ ანალიზმა ჩემზე ძალიან იმოქმედა რა არის თეატრი ეხლა მე გთხოვდით ეს ხო მე თქვენთვის არ მითხოვია გადაცემამდე სპონტანურად გთხოვთ რომ აი მოკლედ მე არ ვიცი რა არის თეატრი დაუშვათ ხო ან მართლა არ ვიცი რა მოვლენა არის ეს თეატრი რა არის ადამიანები გამოდიან სცენაზე დგებიან სხვა ადამიანები მოდიან უყურებენ
ესენი ვიღაცას თამაშობენ, რაღაცებს კლავენ ერთმანეთს, უყვართ, არ უყვართ. მერე რომ თავდება სპექტაკლი, მერე ჩოვლებრივი ხალხი ხდება. რა არის ეს? რა ჯადოა? მოდით. აი, ამაზე პასუხის გაცემა. ხო. ისეთივე შეუძლებელია, ერთი შეხედვით როგორც დაუშვათ რა არის ხწმენა. ხო. ან რა არის ცხოვრება? რა არის ადამიანის სიცოცხლე? თავისთავად ძიება თავარი ამოცანა, მაგრამ კოტე მარჯანიშვილმა ამაზე გასცა უბრწყინვალესი პასუხი. რომ აი რატომ აქვს თეატრს ესეთი საოცარი მაგნეტიზმი, რომ ერთ-ერთი აფიშის გამკვლელის ისტორიას იხსენებს თავის ჩანაწერებში, რომელიც ვერ დაამთავრა ის დღიურები, რომ აფიშებს ის გამკვლელი იყო, რომელსაც ჩამოართვეს ეს უფლება და ვეღარ აკავდა აფიშებს და გამოკვდა, ანუ შეიშალა და გარდაიცვალა. როდესაც გაართვეს უფლება. უფლება რო თეატრალურ ასე ვთქვათ, იმაში მონაწილეობა მიიღო და აი კოტეს სამ სამკითხას ასე თქვენ თქვით, რომ რა სჭირს თეატრს მაინც ესეთი? და ჩემი აზრით, რაც წამიკითხავს საუკეთესო განმარტება. თეატრი იქნება მუდამ იმიტომ, და თეატრი ასებებს მარადიულად იმიტომ, რომ ადამიანში არასოდეს არ მოკვდება სურვილი იმის აღმოაჩინოს საკუთარი შინაგანი სამყარო სხვის სულში. არასწორია. ეს არ ფიქრობ აი უყურებ ის სხვის სულში იპოვოს საკუთარი შინაგანი სამყარო. რამდენჯერ ყოფილა რომ რაღაცას უყურე ბიჭო ეს ხომ მე ვარ. და ამის გარდა არსებობს კიდევ რაღაც, იცით, ერთი შეხედვით რაღაც აი აბსოლუტურად გიჟური და შლეგური აი ამ პროფესიაში, რაღაცაც მსახიობის პროფესია ხქვია თვითონ, მუდმივად სხვათქცევის სურვილი. ეს მე ჩემთვის არის სხვათქცევა, დროებითი. ჩემთვის ეს არის სამყაროს შემეცნების ნაწილი. ხო. როგორც მაგალითად მხატვარი სამყაროს ხედავს ფერებში. შემეცნება, მართალია, მდიდრდება. რასაკვირველია, ეს არის და სამყაროს შემეცნება, ეს არის რაღაც ძიება, ასე ვთქვათ, უფლის ძიებას არ დავარქმევდი მთლად, მაგრამ ვერც ამას გამოვიცხავდი, იმიტომ რომ თეატრი თავისი საწყისებით აი ღრმად რელიგიური შინაარსის არის. ანტიკური თეატრი მთლიანად ღრმად რელიგიურია და ყველაზე დიდი ნოვატორებიც აი და გავიხსენებდი ბრუქს და გავიხსენებდი გროტოვსკის, ხო? სწორედ აი როგორ გითხრათ, ადამიანური შესაძლებლობების გაფართოებისკენ მიდიოდნენ და აი ადამიანური შესაძლებლობების ახალი აღმოჩენისკენ და გახსნისკენ. და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა არ მარტო ჩვენთვის და ჩვენ თაობებისთვის და ამიტომ აი თეატრი კიდევ მოქმედებს ძალიან უცნაური რამ, რაც ბოლო ხანებში მეცნიერებამ უკვე დაასაბუთა, რომ ჩვენს ტვინში არსებობენ სარკისებური ნეირონები, რომლებიც პასუხისმგებლები არიან ემპათიაზე და შენ ბოლომდე გაქვს პრაქტიკულად იმისი განცდა, რასაც შენ ეკრანზე უყურებ, ან დაუშვა და თეატრში განიცდი და თეატრში ხედავ, ამის ფაქტიურად თანაგანცდის ფენომენის მექანიზმებია ჩვენ ტვინში ჩადებული. უკვე რუკი ამბობდა ვერთისგან. რას ანუ ცხადია, ბუნებრივია იმისგან ჩვენი ბიოლოგიური განპირობებულობა, ასე ვთქვა. და რას აკეთებს ეს? და აი წარმოიდგინეთ, აი როდესაც თუნდაც ეკრანზე ხედავ თუ ვიღაცას დაუშვა, თუნდაც დანა ჩაარტყეს, თქვენ ტკივილს განიცდით შეიძლება ხელშიც კი სადაც იმას მოხდა. ისევე როგორც დიდი გზნობების და ის იწევს ადეკვატურ ემოციას შენში. და ეს არის ჩვენში ჩადებული კონკრეტული მექანიზმი და პიტერ ბრუკმა თქვა, რომ მთელი ცხოვრება იმას უმტკიცებდიო, ასე ვთქვათ, სხვა ადამიანებს, რომ აი რატოა საჭირო თეატრი და თურმე ჩვენ თანაგრძნობისთვის დაბადებულები ვართ და შესაბამისი ინსტრუმენტებიც გაგვაჩნია. და ან და ეს იწვევს, როგორ გითხრათ, იცით, რაღაც საოცლებლობას კიდევ. აი მე ჩემი მიუხედავთ იმისა, რომ ასე ვთქვათ, არ განეკუთვნები ძალიან უფროს თაობას, კიდევ ჯერ კიდევ საშუალო თაობად მიმაჩნია ჩემი თავი, თუმც მეშვიდე დამოუკიდებელი ჯგუფი მყავს სამსახიობო. მე ვარ დაკვირებული, რომ აი მსახიობებს განეკუთვნებიან მხატვრების აი იმ ტიპებს. ხო. აი რომ სენტენცია, რომ მხატვარი სკერის, ვინც ხატავს, აი ვისაც არ შეუძლია რომ არ ხატოს. მართალია. აი მსახიობები არიან ადამიანები, ვისაც აი შინაგანი ისეთი ენერგეტიკა აქვს, აი მიდრეკილია, მასში ეს კოდირებულია, მასში ეს დევს, როგორც სმენა.
აი როგორც აბსოლუტურ სმენას შენ შეიძლება სმენა განვითარო, მაგრამ აბსოლუტურ სმენას ვერ შეიძლება. აი შემდეგ პირდაპირ გითხრათ, რომ აი ეს მაგნეტიზმი, რომელიც გამორჩეულ არტისტებს გააჩნიათ, ეს თანდაყოლილთვისება, რომელიც ასე ვთქვათ, სწორად მიმართება შეგიძლიათ გავხსნათ. გამახსენდა ლევ ტოლსტოის ფრაზა, რომელიც თქვენ ძალიან კარგად იცით. ახალგაზრდა მწერალი უკვე მხცოვან წერალს, რაღაც წერილებს წერდა და რაღაცებს ეკითხებოდა და როგორ დავწერო, რატო დავწერო, რისთვის დავწერო, რაღაცა შეჭამა ეს კაცი ამან. ბოლოს მიწერა რა. ახალგაზრდა, თუ შეგიძლია რომ არ დაწერო, არ დაწერო. ლექსო ამოგთქო მოხერო, თორო იქნება გვწებოდე. შენ თუ არ ამოთქვი ის, შენში არის, შენ ხარ. გასაკვირველია. ის საწამლავად იქცევა თუ არ ამოვიდა. და რო ამოვა, მაშინ არის ბაჯაღი. და ეს არის ცნობილი, რომ ეს იწვევს ძალიან სერიოზულ, ასე ვთქვათ, დისფუნქციებს ფსიქოლოგიურს და მენტალურს, თუ ეს სათქმელი არის. აი მე სულ მგონია, რომ ჩვენ საზოგადოებაში აი ამის ნაკლებობა. აი საზოგადოება თავის სათქმელს ვერ ამბობს და აი რეალურად არის პრობლემური ჩვენ. სწორია, იმიტომ არის ჩვენთან ასეთი რა რთული სიტუაცია. ასეთი რადიკალიზაცია ვაპარაკობთ. გარდა გულიდან ამოსული აზრისა, იდეებისა და გარდა მთავარის. ყველაზე გულწრფელები სადაც უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ნაკლებ შემოქმედება არაგულწრფელობით არ იქნება. ეს არის მთავარი ინდიკატორი. შენ არ ხარ ძალიან გულწრფელი ან არა. და აი ჩვენ და ჩვენი მედია სივრცე და პოლიტიკური სივრცე არის იმის მაგალითი და ზოგადად სოფლიოში როგორ არ უნდა იყო გულწრფელი და ეს არის კარგი. ეს ვერ მოიტანს კარგს. თუ დეპოლიტიზირება არ მოხდა საზოგადოების, ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემები გაგვირთულდება, ხო? გასაკვირველია, ნუ ყველგან სადაც ჩადიხართ, არც ახსოვთ რა არის პოლიტიკა. ჩადიხარ ავსტრიაში, ვინ არის ავსტრიის პრეზიდენტი ცეით? არც რატო უნდა ვიცოდეთ ყოველი პარტიის არის სიმათიციან, არც სიმათიციან და ამიტომ არის ოფიციალური ცხოვრება. მართალია, მართალია. ეს მე იმიტომ რომ ისინი გაცილებით მაღალი იდეალები უნდა წავიდეს. ასე ვთქვა, ჩვენი საქმე არ არის ეგა, როგორც აი მე მინდა კაი თამაში ვნახო და ხა შიგნით რა ხდება ერთმანეთში, ფეხბურთელებში, სიტყვაზე ვამბობ. ან სპორტში, ან მედიცინაში, ხა მე მინდა რომ მოარჩინო ავანტყოფი, თორე შენ როგორ გააკეთებ ამას? ეს არის შენი მაღალი რანგის პოლიტიკოსი, გონია რომ ძალიან უნდა გავდეს მაღალი რანგის რეჟისორს. თორსა შენ ფილმის და სპექტაკლის ხუბებსაც გავიწყდება რეჟისორი ვინარ. და საერთოდ ვერც გძნობ რომ რეჟისორი მაგარია. რეჟისორი უკან უნდა იყოს, იმალება. აი დაახლოებით ესეთი რამ გონია რომ უნდა იყოს, ასე ვთქვათ, და მე მწამს და მე იმედი მაქვს რომ ეს მოხდება საქართველოს. მოხდება, იმიტომ რომ ამის მოთხოვნილება რახან არის. კი. უკვე მომწიფდა ძალიან ბევრი. მე ვერ ვიტყვი რომ ეს ჩვენი 30 წელი დამოუკიდებლობის მერე ჩვენ უაზროდ გავატარეთ. ხან იქით, ხან აქეთ, რაღაც ნუ ეს რთული პერიოდი იყო, მაგრამ რაღაცების მომწიფება უკეთესად შეიძლებოდა. შეიძლებოდა უკეთესად, მაგრამ უარესადაც შეიძლება. იმდენი ასე ვთქვათ მოსურნე არის ამ ტერიტორიისა. იმიტომ რომ მართლა ღვთის 6-ის ასე ვთქვათ ანალოგი მგონია საქართველოს. რომ ჩვენ მე ვამბობ ხოლმე რომ გავბრაზდები რა, რომ ბევრად უკეთვართ ვიდრე გვეკუთვნის. კი, ეგეც არის, მაგრამ იცით რა შემადგენლობა უფალს. იცით რას ფიქრობ? აი ჩვენ ვინც ახლა მარტო სახელები რაც დავასახელეთ, მიხა ხელაშვილით დაწყებული, აი 20-იანი წლები ეს არის ქართული ეროვნული გმირობის ათეულობით მაგალითი. რა თქმა უნდა. თითოეულ ადამიანზე მაროს თუნდაც ბოლო დღეზე ცალკე მხატვრული ფილმი შეიძლება გადაიღო, როდესაც ის წერს მამას, თუმცა საშინელი ყინვა და მანიცოდა რომ მამას ეს ექნებოდა და ეუბნება რომ мама აქ არცივა, ოღონდ თუ გაქვს საშუალება, იქნებ თხილი და ცოტა ჩურჩხელა გამომიგზავნო. და აი ამას წერს 18 წლის ბავშვი. და ჩვენ შვილებს ვასწავლით როგორ დააბიჯონ მოყვას, როგორ გადაუარონ, როგორ გადათელონ. იმიტომ რომ მიხა ხელაშვილის მაგალითი, ვინც ვერ დატოვა საკუთარი მშობელი, საკუთარი და 25 წლის ბავშვი დარჩა და კაკუცას არ გაყვა. იმ ცნობილი ფოტოგრაფის ისტორია, გვარი არ მახსენდება მეგრელი იყო, რომელიც საზღვარზე იდგა
თადაობით და კაკუცას დაბრუნებას ელოდებოდა და მისი გადაღებულია პარის ეპიზოდები. აი, სავსე გვაქვს სცენარებით, პიესებით და რითი არის სავსე ჩვენი დაუშვათ თეატრზე ვიტყვი თეატრალური სიხრცე. ყურით მოთრეული აი არავისთვის რო ეს არავისო არ უნდა. არავის რო არ უნდა, ხელმოწერია. გიდებობთ სერიალი. ამ სერიალების თემა სადაც მკვიდრდება სიბილწე აი არ ვიცი ნუ ბილსიწეობა უნიჭობა რაღაცა პატარა ფაქტს გეტყვით აი დათო მაგრაძე თქვა ერთხელ და ძალიან მომწონს ნეტა ის ხალხი არ მენახა ან ამათ არ მოვსწრებოდიო ერთი ნათესავი იყო ჩვენი ის ნუ რუსულად საუბრობდა და ერთ-ერთ მეზობლის ქალზე უთხრეს რომ მსუბუქი ყოფაქცევის ქალია და მან თქვა რომ რუსულად ვიტყვი მე თაგვისა ნიუჟელი я представить даже себе не мог что она мадам ბოვარი რომ მე ვერ წარმოვიდგენდი რომ ის მადამ ბოვარი იყო ანუ მეძავ ქალზე ცუდი აუგის სიტყვა არ თქვა შეა დარაფ ხობერის ლიტერატურულ გმირს რამდენად დიდი ღირსების მამაკაცი იყო წარმო თვითონ ფიროსო აი დათო მაღრაძე მერთხელ შესანიშნავად ილაპარაკა როგორ ხატავდა ფიროსმანი მოქეიფე ტიპებს როგორც წმინდანებს ნუ აი ესე რო შედან ეს შემთხვევით არ არის ქართული ფრესკის გავლენა ძალიან დიდია ან და თუნდაც ის მსუბუქი ყოფაქცევის ქალებია ის ორთაკაის კრასავიცები ჩიტებთან უკვე დალივლივებენ მაგრამ მარიან ანგელოზები ეს ფიროსმანია იგი ამის ეს თვითონ ფიროსმანია შენს მიერ შექმნილი ფილმი შენახარ შენს მიერ დადგმული სპექტაკლი შენახარ რაც არ უნდა ამოეფარო უკან შექსპირს შენახარ შენ და შენ ხედავ შექსპირს მაგაშია საქმე რა და აი ჩვენი მე ვგრძნობ რომ უკვე მოთხოვნილება ცუდი ყოველთვის იქნება მაგრამ კარგის კონსტრუქციული ახალგაზრდობაში განსაკუთრებით არის ეს არის ხო ახალგაზრდა ეს მიხარია მე მე ვერ ვიხე ეს ახალგაზრდობა რა ძველგაზრდობა ყავს იმაზე უკეთესი ახალგაზრდობა მე რომ შემიძლია თქვა აი მე შემიძლია გითხრათ რა რომ არავით არის ჩვენ არა გვაქვს უფლება ხმა მოვიღოთ ჩვენ ახალგაზრდობაზე რაც არ უნდა ცუდი ზოგიერთი იყოს წარმომადგენელი იმიტომ რომ რა დაახლოებით ჩვენშიც იყო და ყველა თაობაში მაგრამ მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ აი საოცარ დიდია მზაობა აი ყველაფერის აი ყველაფერი ამ ტრადიციის მიღების ამ სულიერების მიღების და აი ძალიან მიხარია ის რომ აი ყველა ფაკულტეტზე არის განსაკუთრებით დრამა დაზარალდა ამ თვალსაზრისით იმიტომ რომ მსახიობთან მუშაობა შეუძლებელია ამ პანდემიის პერიოდში იმიტომ რომ პირბადით ახლა შეიძლება დაუშვათ ოპერატორმა რაღაც გადაიღოს მაგრამ ნუ მსახიობს კოლექტიური დასაკვირველია და აი დღე არ გადის რომ თავიანთ პედაგოგებთან აი კოლექტიური წერილებით რომ როდის ვიხსნებით როდის გვექნება საშუალება რომ ვენაცვალე ჩემ ახალგაზრდა და დანამდებრო შესანიშნავი ბავშვები ყავს და მოუვაროთ ეს უბრალოდ 30 40 წელია რომ ერთმანეთს ვჭამთ და მე მაგაც ვთხოვთ რაღაცეებს შენ შექმენი ისეთი ქვეყანა სტაბილური ნუ ჭამ ერთმანეთს ნუ თითებს ნუ უქნევს ხებს აიტანე კივილი თაიტანე და ბავშვებს შეუქმენ ისეთი ქვეყანა რომ ქვეყანაში ნორმალურად იცხოვრონ. ჩვენი ბრალია ეს. უციგნური ახალგაზრდები მოდიან. შერაკენ იმისთვის რომ ის ციგნიერი იყოს. ძალიან იცით აი ცოტა ერთი პრობლემა არის, რასაც მე ვხედავ რომ აი ანალისტთან დაკავშირებით იმიტომ რომ სამყარო არ კარნახობს ამათ, აი მოკლე მესიჯების სამყაროა უკვე. აი ინფორმაციული სამყარო. რა თქმა უნდა, აბანგრულებს ეს. მე დანამდვილებთ ახლა მე შემიძლია ვთქვა და უშოთ ჩემ ჯგუფებს, ჩემ კურსზე სამსახურის ვისაც ყველაზე ახლოს და კარგად ვიცნობ, ერთმანეთს ეჯიბრებიან რა წაიკითხავენ. ახლა უკვე დაიწყო. კი, ნამდვილად დანამდვილება მოთხოვნილება, ხო? კი, ისე როგორც მაგალითად აი ძალიან გაიზარდა აი შარშან ყოველთვის იყო ხოლმე პრობლემა, გახსოვთ თქვენ რომ აი დაუშვათ შემოქმედები, მსახიობები, რეჟისორები ვერ ლახავდნენ მინიმალურ ბარიერსაც კი. კი, კი. მსახიობების ნახევარმა მოიტანა სახელმწიფო დაფინანსება ეროვნული გამოცდებიდან. ხოჩა. ნახევარი ოჩა, ოჩა, ესე იგი, და ეს ნიშნავს რომ ინტელექტუალური და ზოგადად აზროვნების დონე
თაობაში უკვე, ანუ თაობისთვის უკვე გასაგები გახდა, რომ მან უნდა იზრუნოს, მან უნდა მიიღოს განათლება, მან უნდა მიიღოს ცოდნა და თვითონ კიდევ რა გაიზარდა. აი თეატრის, კინოს დანიშნულება ეგ არის და ჩვენი კინოს და თეატრის და საერთოდ კულტურის აღორძინება ნელ-ნელა უნდა დაიწყოს და მე ძალიან დიდი იმედით ვარ, იმიტომ რომ მეტი ვარესი მე მგონი აღარ შეიძლება, შეიძლება იმიტომაც ვარ იმედიანად. რაღაც მე რაღაც კრიტიკულს გვამდე მივედი ისიც და ხა მე რასაუბრობთ და ესეთი ტიპის, რაზეც ჩვენ ახლა საუბრობთ, ესეთი ტიპის პირდაპირი დაკვეთები ევროპულ ქვეყნებში. რომ აი დაწერთ პიესას ტოლერანტობაზე, დაწერთ პიესას ჰუმანიზმზე, დაწერთ პიესას თაობათა ერთიანობაზე, დაწერთ პიესას ამაზე და ამაზე, არც ერთი პიესის და არც ერთი კინოს ასეთი ტიპით დაკვეთა არ ხდება. სახელმწიფო ვერ ახორციელებს კულტურულ პოლიტიკას. შესაბამისად, კულტურის პოლიტიკას თუ ვერ ახორციელებ, ვერანაირ სოციალურ ფუნქციას ვერ შეასრულებ. ისე იგი, შენ ვერ მართავ ქვეყანას. რეალობა ესეთია. სამწუხაროდ. იქ შეიძლება და ხა მართლა არ შეიძლება ამის თქმა, ხა ისეთი რაღაცები ხდება, დრომაც მოიტანა ახალგაზრდა თაობის დაუშვათ არამარტო სახელმწიფო მოხელეები წამოვიდნენ ინფრასტრუქტურაში, ძალიან ბევრი რაღაც ხდება, ტურიზმის თვალსაზრისით რაც ხდება, ამის უთქმელობა არის ძალიან დიდი უზნეობა, გასაკვირად ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგული თვალსაზრისით, რომ სიტყვის თავისუფლება უკვე რაღაც აღვიახსნილობაშიც კი გადავიდა. ნამეტანი მოხდა, დემოკრატიაც ნამეტანია, მე რომ ხო და ნამეტანი დემოკრატია თავისუფლება ვერ იქნება, სწორედ უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რომ დემოკრატია თავისუფლება მთავრდება იქ სადაც იწყება თქვენი უფლებები. რა თქმა უნდა, როგორც აი ამას ვერ ხვდებით, აი ეს მოხდა, აი დემოკრატიის ყალბიგაგება მოხდა. არ შეიძლება სხვისი შეურაცხყოფის ხარჯზე გაკეთდეს რაიმე კარგი საქმე. ეს ჩემი აზრი. არა, ეს აზრს რატო მართმე? რა თქვი შენი აზრი? ეს ძრაშია საქმე. ჰეგელს აქვს ერთი ბრწყინვალე ფრაზა, ხა ბოდიშირო ეს ფილოსოფი, მაგრამ აი ძალიან კარგად რომ მოიყვანე. მხოლოდ ჭეშმარიტს შეუძლია ჭეშმარიტი წარმოშვას და არა სიცრუესა და ბროტებას. მართალია. შეუძლებელია კეთილი შედეგი და კეთილი ნაკופי გამოიღოს სიცრუემ და ბროტებამ მოკაცაში და გადმოძინდების, ხო? არა მხოლოდ, რადგან თავია სიცრუე ყოვლისა უბადობისა. ამას გეუბნება შენი რუსთაველი. ამიტომ რაღაც ყველაზე მთავარზე, აი რაღაცა გულწრფელობას, გულწრფელი საზოგადოება უნდა ჩამოვაყალიბოთ. და იქ ყველანაირ ასეთ სხვადასხვაობას მოვისმენთ, იმიტომ რომ ერთმა უცნაურმა თოშმა თქვა ესეთი საოცარი ფრაზა: ზეზვა გაფრინდაული შთამომავლობა დამამახსოვდა საოცრად. კაცო, თვითონ აი ესეთი მართლა ზეზვა შთამომავალ. კაცო, ღმერთი პატიობს იმ კაცს თავის ცოდვას და თავის სიგზით დადის და შენ ვინ მოგცა უფლება ღმერთის ნაპატიებ კაცს სიცოცხლეს უსწრაფებო. აი რაღაც მაგარი შეიძლება, აი და მთელი მსოფლმხედველობა დავინახე ან სადაც ქრისტიანი კაცი. აი მართლა ნამდვილი ქრისტიანობის, აი თხემი წერფამდე შინაგან ქრისტიანობის. აქეთ უნდა წავიდეთ. ეს აქეთ უნდა აქვს რომ ეს გზაჯობია და ეს არის ჩვენი გზა. დიდი მისია აქვს ჩვენ თაობასაც. ჩვენ უნდა მივახციოთ სტაბილურობას, ქვეყანა გადავარჩინოთ. ერთმანეთის სიყვარულით, ჩვენი ფესვების და ჩვენი გენიოსების მხარდაჭერით, იმათი კითხვით და ცხოვრებაში ამ საქმის გატარებით. ამისთვის არის საჭირო მეტი კულტურული, ასე ვთქვათ, არხები, არხი კულტურა უნდა შექმნას, ასე მგონია. კინოს და თეატრს მეტი ყურადღება უნდა მიექცეს და ჩვენ ამას მივახცევთ, მე მგონი. თუ არ გავჩერდეთ, თუ გავჩერდებით, ყველაფრის ღირსები ვართ მაშინ. კე, არა ხო, მეგობრებო, მე მინდა მადლობა გადაუხადო ნამდვილ ქართველ ინტელიგენტს. ჩვენ ვერ მოასწარით. აი ცალკე მინდა კიდე მეორე სერია შენთან შეხვედრის თეატრზე და მის სპექტაკლებზე რო ვილაპარაკოთ. მისი სტუდენტები მინდა რომ მოვიდნენ ჩვენთან, აი როცა დაიწყება სწავლა და რაღაცას რო დადგავთ, არა? ერთი პატარა შეხვედრა გავაკეთოთ, რომ დიდი მადლობა მოწვევით. ხო, რომ ესე იგი უკვე თვალნათლივ დავანახოთ ჩვენ საზოგადოებას, რა გვინდა, რა მოგწონს, რა მიგვაჩნი არასწორად, სხვა სხვა სიტყვის, ვიღაცა სხვა სიტყვის და სიტყვის თავისუფლებას, ვის გარდა აზროვნების თავისუფლებაც უნდა, ასე ვთქვათ, უნდა დავეხმაროთ აზროვნების განვითარებაში. ძალიან ძლიერი რეჟისორი არის
გიორგი ჩალუტაშვილი ძალიან კარგი რექტორია, ძალიან უყვართ პატივისცემენ. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, მიუხედავად იმ რთული სიტუაციისა, იმ რაღაც ცრემლიანი შედეგებისა ზოგ შემთხვევაში. უნდა ავიტანოთ ეს ყველაფერი და ჩვენი ქვეყანა გადავარჩინოთ. ეს არის ჩვენი მისია. ჩვენ ნაკლებად უნდა ვიწუწუნოთ და უფრო უნდა ავწიოთ თავები და საქმეს მივხედოთ. მოვიდა ამის დრო. რა სიტყვით შემოგიორგი? გასაგრელია გეთახრებით აქვია ამას. უბრალოდ ძალიან უხერხულად გგზობ თავს ისეთი ეპითეტებით მამკობთ და ამისთვის დიდი მადლობა ანდობისთვის. იმედი მაქვს რომ შენ გიგებ, ვიგებ ამას. არა, მე რაღაცა გასაგრელია ეს არის თქვენი საოცრად დიდი კეთილგანწყობა ჩემს მიმართ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და ამ სტუდიაში მოდის მხოლოდ ნიჭიერი, საქმიანი და პერსპექტივის დამნახავი ადამიანი. ძალიან და ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ, იმიტომ რომ ვთვლი რომ ამ თვალსაზრისით ეს საოცრად მნიშვნელოვანი სივრცეა და პირდაპირ შემიგითხრათ რომ როდესაც მაქვს ხოლმე საშუალება რომ უყუროთ ხოლმე თქვენს გადაცემას, მე ვეღარ ვთავ ხოლმე სხვაგან, იმიტომ რომ აი მოახერხე და კომპლიმენტი მითხრა. არა, ეს ფაქტი აღნიშნე, ეს ფაქტი აღნიშნე, თორე თქვენ დამსახურებაზე რომ დაიწყო საუბარი, ამისთვის ერთი გადაცემა. ერთი გადაცემა არა ყოფა. ნამდვილად ეს. აი გაც მოუჩეთ. იცოცხლეთ, მეგობრებო, გვაპატიეთ რომ კარგად ვიდრო, მაგრამ ძალიან ბევრი კარგი აზრი წარმოითქვა დღეს, განსაკუთრებით გიორგი შალუტაშვილიდან. შალუტაშვილი რაღაცა ლამაზი ქართული გვარია, რომელშიც რაღაცა პლასტები დევს თვითონ გვარს. იცოცხლეთ, ბედნიერება და ჯანმრთელობა და განხორციელება იმედებისა. დიდი მადლობა.